და მშვიდობისა, როგორ ხართ რაშუებით? ჩვენთან არის ახლა დილის 9 საათი. ემზადებით ოჯახობა გასასვლელად. ძალიან ცუდი ამინდია. სკოლაში ხომ მივდივართ დე? ხო. გამემზადებით ახლა. დედამ იბანავა ახლა გამოვიდა აბაზანიდან. ვაჩეს გაუკეთე მოკლედ, რომ იქნებ დღეს ცოტა ნაჭამი წავიდეს თქო, ნესკვიკი გაუკეთე, დალია ცოტა დატოვა, ნუთელა და პური, ნახევარი შეჭამა, ნახევარი ნაჭერი პურის. და ესე მოკლედ. ახლა გავამზადებ ბავშვებს ნელ-ნელა და წავალთ ჩვენს. ვაჭიტანა ადრე გაიღვიძა, გუშინ დაიძინა, 9:10 წუთი იყო, ისე გამიხარდა, პირველად მოხდა ეგეთი რაღაცა, რომ ვაჩე მაგდროს დაიძინა, დაჩიც მაგდროს გაითიშა და ესე აი რა დადებითი ისა აქ მოკლედ ამ ყველაფერს, რომ ბავშვი ხარჯავს ენერგიას დღის განმავლობაში და საღამოს ადრე მშვიდად წყნარად იძინებს. მეც ვიბანავი და თმები არ გამიშვია ფენით, ამიტომ ფენით გავიშრო, თმისეთი წავისვი. ისეთი მოჟამულია, მინდა გარეთ ისეთი მოჟამულია, მიუხედავად იმისა, რომ შუქები ანთებულია ოთახში და 9 საათია ჩაბნელებულია მაინც ყველაფერი. აი ესე, საძინებელი დავალაგე, ტანსაცმელი გაუმზადე ბავშვებს. მეც გავიმზადე, დავაუთოვე და საუთოვებელი რაც იყო. დღეს ძალიან ადრე ავდექი, იმიტომ რომ გუშინ ძალიან ადრე დავწექით. მეც საქმე რაფერი არ მქონდა, სანამ მათ ბაბანოები და რაღაც მერე მოვითავე ყველანაირი საქმე, დავალაგე სახლი. და ესენი რომ დაწვნენ მოკლედ ისე ადრე 9:00-ისთვის, მეც ესე გემრიელად დავისვენე და დღეს 7:00-ში უკვე ფეხზე ვიდექი. ხო და ესე ჩემო ძვირფასებო, ესე დაიწყო ჩვენი დილა დღეს. დანჭერ შეჭედე? ხო. კიდე დამელოდე გარეთ. კიდე, აბა რა, დაგელოდები გარეთ. ხო, იცი რომ გელოდებით სულ მანდ ჩვენ. და მე ერთად მოვდივართ სახლში. დაი ბავშვები, ისი. რა სხვისი ბავშვი? აა, სხვის ბავშვებს რატო არ ელოდებიან? დედა ზოგი სამსახურში დადის, სამსახურში მიდიან მშობლები და ნახე. ეხლა мама ორშაბათს რო წავა სამსახურში, მე მე დადაჩი დაგელოდებით ხოლმე, იმიტომ რომ мамას უკვე შვებულება უმთავრდება დე ორშაბათს. და მე მე დადაჩი დაგელოდებით. ეხლა ჯერ არა, დღეს არის ხუთშაბათი, პარასკევი, შაბათი კვირა კიდე სახში იქნება, დაჩი მან დაрахვიდე. მან დაрадზრე. შაბათი კვირა კიდე სახში იქნება და ორშაბათს დილით мама სამსახურში წავა, შენ სკოლაში. ჩვენ მე შენ დავადაჩი სკოლაში და მე დადაჩი დაგელოდებით იქ ეზოში. მე ერთად მოვალ სახში. ჩვენ რომ მოვალ სახში, მე მამაც მოვა ხოლმე სამსახურიდან და ესედე. დღეს კიდე ყველა ერთად დაგელოდებით. ხო დედო? რაზე ფიქრობ, აბა მითხარი. რა? რა იდე? რაზე ჩაფიქრე? ყველანი ისა და ვერ აღეთ ეგ კარე. კი, გუშინ როგორ? ხო, ახლა მივდივართ და ყველანი იქ. კი, დედიკო, კი, მე, мама და დაჩი გელოდებით ხოლმე გარეთ. ფანჯრიდან რო იხედები, ხო, გუშინ არ იხედებოდი ისე ხშირად. მეთქი, სად არის ვაჩე? სად არის? შენ კიდე თურმე თამაშობდი, ინ გამასწავლებელმა მითხრა, ისე კარგად ერთობოდაო, თამაშობდაო. ну ძალიან შვიათად ახსენდებოდა ფანჯარაში გამოხედვა, ძალიან მიხარია ეგ დედიკო, შენ რო კარგად ერთობი და ბავშვებთან თამაშობი, ეგ მიხარია დე. ჩვენ ეზოში გელოდებით. თან ძალიან შეაქ. არა დედიკო სიყვარულო, არ უნდა იტირო, რატო უნდა იტირო? იმიტომ რომ იქ კარგად ერთობი, თამაშობ. საჭმელს არ ჭამ, მაგრამ არა უშავს. მაგასაც ნელ-ნელა შევეჩვევით ალბათ და იმედია სხვა ბავშვებს რო შეხედავ, რომ გემრიელად ჭამენ, შეც მოგინდება ხოლმე და ცოტა-ცოტა. გასინჯი, აბა იქნებ მოგეწონოს დე ეგ ფაფა. არ მოგეწონება? რო გასინჯო ჯერ და მერე გადაწყვიტო მოგეწონება თუ არა? არა. არ გასინჯავ? კიდე რა აქვს? ხო, ეგ გავიგე, დილით ფაფა და კიდე რა აქვს მერე? კრეცხა. ეგეც არ გიყვარს?
Oh, exact, dar găsi în ziar muzică. Ce am odit ești, taci, nu, nu, arat urmant. Și o adres, hoc, atlet, ițari, holme, anțunia, nirame de... Ara persar, ce am să ai tot? Puri mart o deda, ești în acel purze, hoeri, knebim, teli, drede. Ce ai nici talia, o goșino? Moiți-o. Limniți, mă gheți-o, na! Aia de... Vașli? Vașli. Vașli ce ce-am au. Ho, inga mă stau le pelma ese gitra mă cletru țan șeca cu cargi bici iau. Țan coceari bici iau. Cargat tamașob dao, art iro dao. Ertie gma ma gelu epsoro saçmel sar ce-am s-o da. Metki saçmel sahși ce se sudat ce-am s-tko țan pretenziulim ce-am eliat go. Da, ce s-a da mic de hat mi sa ceri. Momitane de das? Momitane mai le? Male, male. Ese e ghicenta nari, țhridan atandre ari șesul, da. Atistuis mim capsra, adrept ghebi, troțot amet, chigamop hizdesc argata, e knep sot aragata, sahșiva ce amet, coda. Nu e hadres nesquik idalia, da, nahevarina ceri, nutela da puri ce. Nahevarina ceri, da, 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 da. Mai mici muzic arul, o să-mi dau magazodă să-mi iau de armecona. Mihai, de. Ai gușin drogura treta ghezina, imit oroc argat conda energia da harciuli, da hlili, avida, roasați cu da ghezina, roga bana vedea. Și mă uit eu, da ghezina de. Da, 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 da. Arhrinavdi, de se la ghinda. La ghinda se la. Ho, ce mă se parul. Aha, ca ce mi-a dat în ghinda de. Mi-a ni amindit cu acesta, mi-a divertit să o tăi eu ce hit pași. Va ce tavi scol discoșari și malului. Va ce s-a dat, ar băga un fede. Ita! Deci da levaniți mirbian. Vin mai mult ops. Nela, nela, e clar că se... Cordula ce-i tane de pișcar și... Aha, ce vedeți? Da, vedit. Ai mama da ce e chitat gebia, ne da ce vreți aval să vedeți? An zevit. Zevit, da, mă da. Foc, a. Ala, ce mi-i... Cer să n-am zanit, îmi ești pangeara asta în vid gebita. Mere zanit, îmi arăt, am o zevit am oval să te. Da, e ta gelo de bit, ca să ahtel tank argi. Ara, ei. Ce mi-i Care e ta foie gata vina? Care e ta foie gata vina? Care e ta foie gata vina? Mă vedeți felul de bine, flăba ce stăm, tot are cosă. Am țuhrebuli, vor mi-tor gordit, ce copșie, mă stau lebel, mă da. Și o adresă să-i spune ce am cine au pedagog, m-ați spus și eu, ca nina om șobel, s-a dat să ramă să dau și ca ai tișa, dar reanimație și faptul e la bau. Dar asta e tam zime bule, va rehla. Și cred că porți avea cu anul, după ce ți-a și. Mi-a dat daci, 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 mă vedeți, sahși. Cum za de. Falpat un daci tos sa ce mers, va sa uzme pe hla. Ese da, tot ese. Curcians, ce mai se. Vom zadev ce am pici să uzmez. Chine am țuima, mă gustru și am o editoare. Ai fost aici. Care este țuima? Levani Darcea. Ezo și el o deba. Tu îi țuima și eva și în obași. E harum o diodis, pangeara se poa, acolo lui va ceta cu acolo de voda, e chitan mă cred. Ce dar o să vorbesc cu tare, tatăl conului meu, am o vede. Mitoro, am atât cu pis gordi, cu copșii. Este pataras, gușin, șu adres, cu și condau, si sfeleo.
Am șobelit Araperze arunda idartos adamian, ma araperi arunda gardardebdes, ertad erti rats ari mtavari ari jangteloba da qvela pataras usureb jangtelobas, kargat qopnas da sva danarcheni ragatsis arkona, ragatsaze gulisqveta tu ari qvelapers moevleba, qvelapers eshveleba. Tavaria chveni patarebi qvardes jangtelat da kargat megobrebo sva danarchenze ar vitsutsunot da sva ragatsebit ar davimzimot da Davi stresul democrației ჩვენი ისედაც stresul ცხოვრება, კიდევ ერთხელ უსურებ ყველა პატარა ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. Განსაკუთრებით რაღაცნაირად ხდები ხოლმე ეგეთ ინფორმაციებს რომ ვიგებ და რაღაც ძალიან ხდი ეს ყველაფერი. Ნერვიულობ, მე მეშინია. Ane ragaza panicuri ragaza bine metzgeba am bășoap zeta cu ei vei petre vai dar ragaza argam am eparosta ego prom stresaus amitom jamteloba da jamteloba scoa araperi danarceni scoa araperze arunda idar dos adamian ma da araperze arunda da iti cu ei oculi mocret am istic ma mindo da eclami vreto ce mișuri sauz mes nahet sadari sare tchman tani sperei sadari tam sperei cam o dia claket Camuti mantita! Mantita tata! E gari patara tahui! O gondă s-ar trebui să mănânc asta, gaz curastan asta, mașe, met iar peri arunda. Taci, cargat! Cargat! Ai să ce mod zvir pasebo, e să dai trocuenit, revandeli, tre. Echla, taci spasa o zvon mere, dau azine. Ես մի ուղղեդավ, ռաղաց ռաղաց սակմերս, բատարպատարը սակմերը իմակ, ուբրալուտ չեմ ոգիր բինետ, դելի թացոտ առաղաց պրագմենտ էբի կատավիղ է, դա մոգրած շիվակոտի դեպան կոլը պերստա ագիտ վիրթավտ, արդագավից Armat e bună, petinier dreski subrept, cavelas, ciangtelobaski subrept, cavelas, tiscalobaski subrept, cavelas, cauși, taci, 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 ეს ისე თავის უფლად გრძნობს უკვე იმ ბაღის ესაში და ბაღის ტერიტორიაზე თავს, რომ მომავალ წელს დედალო მიიყვანენ მელი, ალბათ უკვე ძალიან ნაცნობი სიტუაცია იქნება და არ გაუჭირდება და იცუხცუხებს მან, ხო? ვაჩე სუქნევდა წეღან ხელფანჯიდან გიყურებდა ვაჩე და დაჩი ესე უშვებოდა, კაგად, ესე უშვებოდა, ხო დიდა? ესე უშვებოდა ეს პატარა ცუღლუტი ესე, ესე მე ეს პატარა ცუღლუტი. Didas patale tsughlutia. Dede. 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 Zadali dede. Zadali dede. Pata dede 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 dede. Ate dede dede dede. Ate dede dede dede. Dede dede dede. Dede dede dede. Dede dede dede. Nana gari ketos teta. Nana ne meski ketepeda abedmiad mekobrebo tsavedit tsavedit tore es upra.